ვთვლით, რომ საერთაშორისო დონის მოცეკვავე ხართ? კი, ვთვლი. რა თქმა უნდა. ეს პასუხი არის. კარგი დავრობა. მეც ვთვლი. ეხა, დეტექტორზე რომ შენმა ცნობიერმა დააფიქსიროს, რომ არ. რატო? ვერაფერს წვერი სა. რაღაცა ტყდება აქვე. არ დატეხოს რა. თუ გაბრაზდებით, რას იზამთრით ხარი, რომ? ვერც ვერაფერს. მითხარი, ჯული. არა, მე ვფიქრობ, რომ ეს პასუხი არის. ცირა, რაც ისე მარტივია, იმიტომ რომ საერთაშორისო დონის მოცეკვავე. ცირა, ამ კითხოს თავისი ახსნა აქვს, იმიტომ რომ საერთაშორისო. არ ჯერ პასუხი. თავი არის, რომ ჯულიანას ჯეირა თუ არა მისი სიმართლეს. დაველოდოთ, კი არა და. სიმართლე. სიმართლე. გილოცავ. გილოცავ ორივეს. თქვენ ხართ გენიალური ხალხი, იმიტომ რომ მართლა ისუათი შემთხვევაა, რომ ასე გულწრფელად ადამიანები ერთი სიცრუეც არ ამოვარდა, საოცრებაა. გთხოვთ ჯერ დაიკავოთ წინდების კარი. არ ვიცი, თქვენ და მიპასუხოთ მთავარ შეკითხვას. გავიგე, რომ საერთაშორისო დონის მოცეკვავე ხარ, ალბათ ამაზე მეტყველებს რა. ძალიან ხშირად დავდივართ საერთაშორისო ტურნირებზე. საერთაშორისო კონკურსებზე გასვლა, ხო? უკვე პირდაპირ პროპორციულია იმის, რომ ესე იგი აქ მაყოფილი ყველა კრიტერიუმს. ესე იგი, გარდა ამისა, ცეკვავნარს კლუბიც არის საერთაშორისო პროექტი, სადაც ამდენი წლის მანძილზე თქვენ თასები გიჭირავთ ხელში. მოკლედ, ბევრი არ ვილაპარაკოთ ამაზე. გილოცავთ 10000 ლარის მოგებას თქვენ როგორც გუნდს, კრედო ბანკისგან გადმოგეცემათ ეს 10000 ლარი იმ შემთხვევაში, თუ შეწყვეთ თამაში. თუ არ შეწყვეთ თამაში და ვაგრძელებთ, წინ არის 25000 ლარი. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი უნდა გადავწყვეტოთ. მე ვფიქრობ, რომ უნდა დაშ მოე წითელი სკამი უკვე და 10000 ლარი. მე ვფიქრობ, რომ გავაგზავნოთ ხო. კარგი, მეგობრებო. დღეს ოთომ და ჯულიანამ გუნდურად ითამაშეს სიცრუის დეტექტორში. მათ მოიგეს 10000 ლარი. გისურვებთ წარმატებებს და კიდევ ბევრ გამარჯვებას ცხოვრებაში.